გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ დღეს გადავიღებთ ისევ Brawl Stars, შემდეგში Minecraft გადავიღებ ან კიდე შემდეგ, არ ვიცი რა. დიდი ხანი იმიტომ არ ვიღებდი, რომ თქვენ არ მილაიქებდით და არ გამომიწერეთ რა. ბევრი მჭირდება. ხო და ეხლა დავიწყოთ თამაში. მოიცა ეხლა რაღაცეებს გაჩვენებთ ჯერ. აქ მყავს ბოლო ბროულერი. კიდე რა ეს მუტანტს ვეძახი მაგას. ახლა აი რაღაცეები გამიხსნა. შეგიძლიათ ნახოთ, აი შეიძლება არ იყო მაშინ, არ ვიცი, ზუსტად არ მახსოვს იმ ვიდეოში. ეგეც გამიხსნა, ეს განახლეს, უფრო მაგარი არ არის, ნახეთ. ადრე რანაირი იყო. ეხლა რაღაც სხვანაირია და მაგარია. ეს მაგარია. და ეს ბოლო ბროულერიც მყავს. და იცი აქ რა გამიხსნია, აი ძლიერი ის რო არის, ხო იცით? ძლიერი ყუთი რო არის, აი ადრე რო იყო. აი ეგ რა. მოიცა? და ისა მწვანე ბრილიანტი მაქვს 102. ეხლა მოკლედ დავიწყოთ მეგობრებო თამაში და ამ ტურებზე ვარ ჯერ. კაი, დავიწყოთ. იმედია მოვიგებ. თამაში ხშირად არ ვიგებ. კი მოვიგე ბევრჯერ. თქვენც იცით. აბა, დავიწყოთ. ეს ავაგროვოთ, აქ, მე აქეთ წავალ. შუაში არ არის. აუ ბიჭო, ეს შორიდან არც ეცვის და მუტანტი ყავთ იმათ. იე, ჩვენ ავიღეთ. აიღე ბიჭო! აუ ბიჭო, იმათმა აიღეს. აუ, ეგენი ვაფშე ძლი არა! გიждდები ეხლა რა. მოიცა ეწონს მუტანტო დაგერხვა. მე მგონია გამაშაშ. აუ გვიგებენ რა. ამ ვიდეოში ტრილიონჯერ უნდა წავაგო როგორც თავიდან. აუ ეგეც შორიდან იშლის თუ რა ხდება აღარ. შემაშინა. So awesome. ენჯი, როგორც იცით, ენჯი რომ მიყვარს ყველაზე ძალიან ბროულერები. მომკლეს. როგორ ვაგებთ? აი, მოთამაშეები არ არიან კარგი, თორემ ისე რა. აი ეხლა შენ მართლა ამას გონია რომ დათვი მომერევა, მართლა აჰა. გადი, გადი. რაც არ მყავდა იმ ბროულერებით ვითამაშებ, ყველა წავაგეთ. რამდენჯერ უნდა წავაგო? აუ, თუ ეს არ იცით. ეს გამიხსნია, ეგეც გამიხსნია და რო გახსნი მაგას კიდე თავიდან დაიწყებ და თავიდან შეგიძლია გახსნი. ეხლა რამდენ დღეში? 5 დღეში რა იყო? აქ მოიცა ერთ წამს აქ რა ხდება? აქ აღებული მაქვს 12 საათშიო და 8 წამში. მოდი ამით ვითამაშოთ. ოღონდ ეს. მაგითაც ვითამაშებ ამ მუტანტს. ვეძახი მაგას, აი ესა შიში რაღაცა რო არის. მაგას ვეძახ, მოიცა. მე რა ვიყო? რაღაც უცნაურობაა. ხო დაყენებული მაქვს. მალე, აუ ბიჭო, ეხლა აუ. ვიღაცა საერთოდ თამაში არ მინდა რა. აუ ფეხბურთი მაგას. მაგაში სულ ვაგებ. აბა დავიწყოთ. ბიჭო, შენ მალე აიღე, რა ამბავი ბროულერია. სხვას კი აქვს. აუ, აი რა. ხდება, ყველგან ისაა ბრილიანტი და სავსეა ყველაფრით. აუ, შენ რა ეხლა? თედი ბეარ. სუპერ ბეარ. გოლი არავის არ გაგვიტანია, მაგრამ ძნელია თამაში. წადი, რას აკეთებ? აუ, ეხლა დაგერხე. ეხლა მართლა დაგერხე. აუ, ა, ა! ვიტირებ ეხლა. ე, ბიჭო, არა, არ ქნა, არ ქნა, გაბედავ და ე! არა! Mr. Beast. ძლიერი მოთამაშეები არიან ეს, იმიტომ რომ მე კარე ვიქნები რა, თქვენ არ იცით საერთოდ. აუ, მე კარეობა ხო? აუ, გაგვიტეხეს ერთი ის ხარი. არა, არ ქნა, არ ქნა. აუ, ჩემი რამდენი ექვსი წუთი გავიდა, რაც ორჯერ წავაგეთ. აქ გოჭია. ცოტა კი ჩაიყარა, მაგრამ არა უშავს, ეს რა არის? ეს ძალიან მაგარი რამეა რა. თუ ბოლომდე ავახსნეთ, გამიხარდება. მოდი ეხლა მაგეთ ვითამაშოთ. ეს რა არის? ეს 5 დღეშიო, რა იქნება არ ვიცი. და რა ბროულერი არ მინახია. ბროულერი დაამატეს თუ აუ ბიჭო, რა მაგარია? კაია რა. მომღერალია. და კიდე რაღაც წამლებს სვამს, ვიცი რაღაცეები. მოიცა ერთ წამს. ეს რა არის? აუ, მეთქი. კაი, არ მინდა. ნული არ მიღიდე. ე, უფ. რა ვიცი მე, მოიცა. კაი, დავიწყოთ თამაში. ამით, აი ეხლა მართლა დაერხათ. ფეხბურთი არ იყოს. აი ეგ იყოს. არა, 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 არა. სად არის მუტანტი? აჰა, დავიწყეთ ეგრევე. უკვე იყრება. იმას განახლებული რობოტი. ძალიან მაგარი გამოვიდა ისე. ეს კი მერე ვარ ტრილიონჯერ, მაგრამ არა უშავს მუტანტი ვარ რა, აბა რა გონიათ ხალხო. აიღე. მე რა ივათ ერთი აქვთ. რა ბიჭო იმის მოკლა რა ტკი აუ. ორი მაქვს. აი მუტანტით. არა, არა, არა. არა ბიჭო, არა. ვაფშე არ იციან თამაში რა. ჩემს გარეშე არ ეშველებათ. აუ, არ იცით რა. მუტანტით თამაში ძნელი. გავაშ აიღე. უკან წადი, უკან წადი ბიჭო, არ იბრძოლო, შენი ბრალი იქნება თუ წავაგე. გაიქეცი უკან, დაიმალე. ერთი ღამა გვაკლია. მოიცა, მოიცა ერთ წამს ხალხო. მოიცა. ერთ წამს ხალხო, მოიცა. მოიცა ერთ წამს. მოიცა ერთ წამს. აიღე, აიღე, მალე, მალე. მე გადაგარჩენ. ხო იცი არა? აი ეგრე. უი, ავიღოთ ეგენიც ბარემ რო არ იმახსნათ. მოდი აბა დავაი. დავაი, დავაი, დავხატოთ ეს. დავხატოთ. ეს. აი ეგრე. აი ეხლა. ხო, მოიცა ერთ წამს. მოვიგე. და აბა რა, ერთხელ მაინც ხომ მოვიგე, არა? ხალხო, მაგას უყურეთ ერთ წამში. ე, ბროულერი კი არა და ის მომცა სკინი. ოპა, მაგარია ხალხო რა. კაი, მოიცა ხალხო.. კარგით მეგობრებო, ეხლა იმას ვქნათ. აქ გოლდი ორზე ვარ, მოიცა აქ რას მიჩვენებს? მოიცა არაფერს. უგლში შემიშვა. აქ ვიცი როგორ უნდა გავხსნა, უბრალოდ ისინი არ მაქვს. მოიცა მე ეხლა რამდენი მაქვს იქ ყველაფერს აჩვენებს აქ. ბევრი მაქვს. მოიცა, გავაძლიერებ. რანაირად? კაი, მოიცა იწამს. დავიწყოთ ეხლა ისევ ეგა. კარგით, ეხლა დაიწყო თამაში. ეს რა არის? კრიფერია თუ რა არის? მოიცა ეს გავაგრძელოთ უბრალოდ იმისა რა. აი, ეხლა თქვენ თუ ვერ მოგერევით, აი პატარა ცით ბაღანებს. ხო, აი ეგრე გავაშიში, ხო იქით აიღე! აუ, ეს ჩემისკენ არ ყოფილა. დებილი. დებილო. არ იცის მაგან თამაში. აქ რა არის მწერია? მომკლა, არა უსვავს კაცო, ხო უგებთ მაინც. აბა რა, დიდი ომი გადის. ესენი ტირიან თუ რა ხდება, რა იყო? ცოტა რომ დამშვიდდეთ. შევაშინე ტიპი. ამას რა გონია? აი ეხლა ყველას მოვკლავ აქ. თქვენ აიღეთ, მე კიდე ამას გავხოცავ. აიღეთ ბიჭო. ჯერ ისაა 12 წუთი. კიდე ხო რა ერთ თამაშს ამ თამაშიც დავსვამ მეგობრებო, მორჩება ვიდეო. ტყუილა გამომიყენე ხო მოკვდა. ამას გონია მომერევა. ხო ისე კი მომერევიან, მაგრამ აი ეს შორიდან მესვის. რა იმიდან მესვის, ნახე, ყველაფერი გავუნადგურე იქ. აჰა, let's go. მოუგეთ? სულ ორ სამჯერ მოუგეთ? არ ვიცი. მოიცა ერთ წამს მისიაში ვნახავ. სულ ორჯერ მოვიგეთ. კარგი მეგობრებო, ეხლა დაგემშვიდობებით. შემდეგში კიდე დაგიბრუნდებით რა ამ დიდი მუტანტით. ხო რა, შეიძლება ჩემი ძმაც იყოს. და შეიძლება კიდე Minecraft-ი გადავიღოს with game ღამე. ნახვამდის.